ჰაიკი ტალვიტიე, ევროკავშირის ყოფილი სპეციალური წარმომადგენელი კავკასიაში, ეუთოს ყოფილი სპეციალური წარმომადგენელი საქართველოში, ჩართვა ფინეთიდან, გვიერთდება სწორედ ფინეთიდან ახლა. მოგესალმებით, ბატონო ჰაიკი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი კითხვა, გაზრდილია საგზნობლად რიცხვი ადამიანების, მოქალაქეების ფინეთში, ვინც მხარს უჭერს ნატოში გაწევრიანებას ფინეთის, კონკრეტული ციფრებით დავასახელე, 23% უჭერდა მხარს მანამდე ფინელების ამ გადაწყვეტილებას, ომის დაწყებიდან კი ეს გაიზარდა 68%-ამდე. რამდენად ახლოს არის ფინეთში ფინეთის ნატოში გაწევრიანება? ეს ძალიან დიდი ცვლილება მოხდა საზოგადოებრივ აზრის თვალსაზრისით ფინეთში, მაგრამ ეს გულისხმობს ძალიან დიდ ცვლილებას ჩვენ პოზიციაში. პარლამენტი მუშაობს დოკუმენტზე, რომელიც ყველა თლიანად ინფორმაციას იძლევა ნატოს ევროპასთან დაკავშირებით, წარსულის შესახებ ინფორმაციას. ძალიან სწრაფი პროცედურა და მაისის შუა რიცხვებში იქნება საპარლამენტო გადაწყვეტილება პოლიტიკური პარტიების მხრიდან, რომელ გზას დაადგებია, რომელი ურჩევნიათ ნატოს ევროპა, თუ რომ ფინეთი ევროკავშირის წევრი იყოს და პარტნიორობის საფუძველზე მოქმედებდეს ნატოსთან. თქვენ პირადად როგორ გონიათ, რისი დრო არის ახლა? დრო არის ფინეთის ნატოში გაწევრიანების? თქვენთვისაც თუ შეცვალა რამე წარმოდგენები? თქვენ ძალიან კარგად იცნობთ წესით ვლადიმერ პუტინის მოქმედების გეგმებს, წარსულში იყავით ელჩი მოსკოვშიც, ამიტომ თქვენი წარმოდგენა რა არის ამ ომის შემდგომ? შეიცვალა ხედვა თქვენი პირადად? პირდაპირ საფრთხე სამხედრო თვალსაზრისით უნდა განმივიხოთ ხედველობაში ომა უკრაინაში გავლენა იქონია, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ პირდაპირ საფრთხე არ აგვაქვს რუსეთიდან. აღმოსავლეთი საზღვარი რუსეთთან წყნარია, მშვიდია, რუსეთის მხრიდან სამხედრო მოძრაობები არ შეინიშნება. აი, რამდენად ეს ითამაშებს როლს ჩვენ გადაწყვეტილებაში და რამდენად ჩვენ ფიქრობთ, რომ ომა უკრაინაში შეამცირა უსაფრთხოება ფინეთის, აი ეს იქნება ძირითადი ფაქტორები. ეს უნდა შევაფასოთ ყველაფერი ერთად და აი ამაზე მუშაობენ დღეს პარლამენტის წევრები. კი ბატონო, 2014-ში თქვენ პირადად ბრძანდებოდით უკრაინა, ბოდიშვიხტი, რუსეთ-ფინეთის კავშირის ხელმძღვანელი. იძებნება ასეთი ცნობებიც, რომ ვლადიმერ პუტინმაც დაგაჯილდოვათ მეგობრობისთვის და გაწეული ღვაწლისთვის ამ მიმართულებით. 2014-ში ყირიმის ანექსია მოხდა. ფიქრობთ, რომ 2008-ში საქართველო, შემდგომ ყირიმი და არა სათანადოდ შეფასება ამ ყველაფრის, ამ ყველაფერმა პუტინი გაათამამა უკრაინაში ომის დაწყების თვალსაზრისით? მე ძალიან
ბევრს მუშაობდი სამხრეთ კავკასიაში და ძალიან თბილი დამოკიდებულება მაქვს საქართველოს, სომხეთის, აზერბაიჯანის მიერ. მუშაობდი მთიან ყარაბახის კონფლიქტში 2008 წელს ვიყავი ასევე ჩართული საქართველოს ომის მოვლენებთან დაკავშირებით. ეუთოს თავმჯდომარე იყო ფინეთი იმ პერიოდში. და ძალიან დიდი გზნობები გამაჩნდა, როდესაც კონფლიქტი დაიწყო თქვენ რეგიონში, რაც ნიშნავს, რომ ეკონომიკური, სოციალური განვითარება, ფინანსური განვითარება, ეს ყველაფერი შეჩერდა, როდესაც დაიწყო სამხედრო ოპერაცია, იგივე ეხება უკრაინას. მე ძალიან ყურადღებით ვაკვირდებოდი ყველა ამ კონფლიქტს. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, რაც მოხდა, როდესაც ფინეთში იყო ზამთრის ომი იმპერიული რუსეთის დაშლის შედეგად, ჩვენ ფიქრობთ, რომ უკრაინის მიმართ უზარმაზარი სიმპათია არსებობს და ჩვენ ქონდა ასეთივე სიმპათია იმ დროს, ზამთრის ომის დროს, და ჩვენ საკმაოდ კარგად ვიმოქმედეთ სამხედრო ოპერაციებში, მაგრამ ბოლოში უნდა გვეღიარებინა, რომ რუსეთი იგებდა ომს. და ჩვენ მოგვიწია საკმაოდ დიდი ტერიტორიის დათმობა საბჭოთა კავშირისადმი, მაგრამ შემდგომში სიტუაცია იყო საკმაოდ სტაბილური. რეალურად დავები არ იყო საზღვართან დაკავშირებით რუსეთსა და ფინეთს შორის. და ეს გახლავთ ჩემი ძალიან დიდი იმედი, რომ საქართველოში, სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთში, უკრაინაში, დონესკში, ლუგანში, ყირიმში, 2008 წელს მე მუშაობდი დნესტრისპირეთის მოლდოვას კონფლიქტზე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძნელია ეხლა გავარკვიოთ, როგორ იქნება მიღწეული მშვიდობა უკრაინაში, იმედი მაქვს, რომ შედგება ხელშეკრულება რუსეთსა და უკრაინას შორის, რომელიც გარანტიას მოგვცემს, რომ სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა უკრაინის იქნება დაცული. და უკრაინა საკმარისად ძლიერი სახელმწიფო იქნება ეკონომიკური და ფინანსური თვალსაზრისით, რომ დამოუკიდებლობა რეალურად ფუნქციონირებდეს. ეს გახლავთ ჩემი პოზიცია. ძალიან ძლიერი პოზიცია მაქვს და და ძალიან გული დამწყდა ეს ომი, რომ დაიწყო. ამ ეტაპზე ძალიან ძნელია რეალურად იმაზე ფიქრი, რომ შვიდობა ახლოს არის. ორივე მხარემ, რუსეთმა და უკრაინამ, ეხლა უნდა იმოქმედონ იმისთვის, რომ სიტუაცია მოგვარდეს და უკრაინა დარჩეს სუვერენული და დამოუკიდებელი სახელმწიფო. დიდი მადლობა. ჰაიკი, ტალვიტიე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ფიქრობ, უკრაინას არაფერი აქვს ამ წუთას გადასადგმელი, საკუთარ საზღვრებში იმყოფება და რუსეთი მოვიდა, ტერი შემოიჭრა და სამხედრო დანაშაულებშია ამ დრომდე ჩართული, ომობს. ერთ-ერთი, ვინც უნდა შეჩერდეს ალბათ პუტინი ამ დროისთვის, მოლაპარაკებების ნაკლებად ჯერად დასავლეთში, ამიტომ არის, რომ უკრაინის მთავარ მოთხოვნას შეიარაღდეს ის და დაიცვას, როგორც ცა, ასევე ხმელეთი, მაქსიმალურად აძლიერებენ სამხედრო დახმარებას დასავლეთიდან. ნახოთ, როგორ მოგვარდება ომი უკრაინაში, რომელიც აგერ უკვე 66 დღეა მიმდინარეობს.